ჩვენ ვართ ყველგანიკ, სადაც საქართველოა, ეს რადიო არდაიდარდოა, ჭეშმარიტად ქართული ტალღა და დღეს პარასკევია და ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. Da, ჩვენი ანონსიდან ალბათ შეიტყობდით, რომ დღევანდელი ჩემი გადაცემა დაეთმობა უკრაინას. Da, ჩვენ გვექნება Viber ჩართვა უკრაინიდან ქალაქი ხარკოვი, რომელიც ერთ-ერთი ქალაქია, ესე ვიტყოდი მე, რომელიც ყველაზე მეტად დაიბომბა ამ 8 დღის განმავლობაში. Da, მე რამოდენიმე წლის წინ მქონდა ბედნიერება და მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან კარგად ვიცნობ ერთ-ერთ მუსიკოს, რომელიც ახლა იმყოფება და ვისთანაც ჩვენ გვექნება ჩართვა უკრაინაში, ქალაქ ხარკოვში. ეს გოგონა იმყოფებოდა საქართველოში არაერთხელ, არაერთ ღონისძიებაზე ჩვენ ერთობლივად მივიღეთ მონაწილეობა. უნიჭიერესი მევილიონე არის ოლგა სკრიპკა, რომელიც ახლა იმყოფება პირდაპირ ეთერში, მას ძალიან კარგად იცნობენ და უყვართ უკრაინაში და ასევე მან მოასწრო და თავი შეაყარა საქართველოს. სწორედ ამიტომაც სოლიდარობა უკრაინას ჩემი მხრიდან, ჩემი გადაცემის მხრიდან და მე ახლა მსურს შემოგთავაზოთ Viber ჩართვა ოლგასთან. მივესალმოთ ჩვენ სტუმარს. Добрый вечер. Добрый вечер, Тако. Я хочу звернутися до всіх людей. В Україні зараз справжня війна. Росіяни кажуть, що вони прийшли нас рятувати від бандерів, від нацистів. У нас їх немає. Ми жили дружньо і мирно всі разом. Говорити ми можемо як на російській мові, так і на українській мові. І ніхто на нас не тисне. Це все брехня. Нас хотіли роз'єднати, але з'єднали ще більше. І в підтримку всім тим, хто нас захищає, всім тим, хто нам допомагає, всім странам, які, як і ми, не хочемо війни, які вийшли в підтримку України, я хочу заграти мелодію нашого українського композитора Мирослава Скорика. Ми разом, ми сильні, і ми обов'язково виживемо. Слава Україні! Слава Україні! Да, მე ახლა შევეცდები გადავთარგმნო ის, რაც ისაუბრა ოლგამ ჩვენთან ჩვენს გადაცემაში. მინდა მივმართო მსოფლიოს ყველა ადამიანს, მან განაცხადა, ნამდვილი ომი დადგა უკრაინაში. რუსები ამბობენ, რომ ნაცისტებისგან გვიხსნიან, ჩვენ ისინი არ გვყავს. ჩვენ ყველანი ვცხოვრობდით მშვიდობიანად და მეგობრულად. ჩვენ საუბრობთ როგორც რუსულად, ასევე უკრაინულად და არავინ არავის ავიწროებს. ეს ყველაფერი ტყუილია და სიცროე, უნდოდაც ჩვენი დაშორება, მაგრამ კიდევ უფრო გაგვაერთიანეს და ხარდასაჭერად ყველა ადამიანისა, რომელიც გვიცავს, მათთვის, ვინც გვეხმარება, ყველა ქვეყნისთვის, რომლებიც ჩვენს გავსად არიან ომის წინააღმდეგი და უკრაინას მხარში უდგანან, მინდა დავუკრა ჩვენი უკრაინელი კომპოზიტორის Мирослав Скорикის მელოდია. დიახ, ეს მელოდია სწორედ ესეთი სახელწოდების არის, რომელსაც ქვია მელოდია და რომელსაც ჩვენი Ольга Скрипка ახლა შეასრულებს და ещё раз славы Украины. Героям слава.
Слава Украине. Огромное спасибо. Слава Украине. Еще раз слава Украине. Мелодия Скорика. Спасибо, радио. Спасибо, радио, не горюй. Спасибо, Грузия. Спасибо огромное вам. Мы вместе. Мы победим. Вместе, да, конечно, победим. Ольга Скрипка იყო ვაიბერ ხაზე ძალიან რთული იყო ამ ყველაფრის ყურება მოსმენა იყო ხარვეზები მე მინდა აღნიშნო რომ 8 დღეა ომია და ამ 8 დღის განმავლობაში ოლგა მისი ოჯახი ეს ჩართვა იყო უკრაინიდან ხარკოვიდან როგორც აღნიშნეთ ერთ-ერთი ქალაქი რომელიც ყველაზე მეტად დაიბომბა დაზარალდა და ჩართვა იყო სარდაფიდან და იქნებოდა თავისთავად ხარვეზები. მადლობა მას და მე კიდევ ერთხელ გავმეორდები, როგორც თავად მუსიკოსმა აღნიშნა და მხარდაჭერა ყველა ადამიანს გამოუცხადა, რომელიც გვიცავს, ვინც გვეხმარება ყველა ქვეყანას, ვინც ომის წინააღმდეგია და მადლობა მათ და მშვიდობა მინდა უსურვო უკრაინას და დღევანდელი ჩემი ჩართვაც, დღევანდელი ჩემი გადაცემაც თავისთავად დაეთმო უკრაინას და კიდევ ერთხელ მშვიდობა და სლავა უკრაინე.